მოგესალმებით, მეგობრებო. ჩაწერა ჩართულია. ვებინარი იწერება უკვე. მე ქეთევან ნასყიდაშვილი ვარ. SkyWay-ს ექსპერტი, სპიკერი, ტრენერი და მსხვილი ინვესტორი 2018 წლიდან. ყავს დიდი გუნდი, საქართველოს გარდა SkyWay-ში ადამიანები მოვიწვიე იტალიიდან, საბერძნეთიდან, ესპანეთიდან, ამერიკის შეერთებული შტატებიდან. უკვე მეხუთე წელიწადია, რაც ვარ ევროპის კოუჩთა ფედერაციის სერტიფიცირებული კოუჩი სამ სპეციალობაში. აქედან ორი ბიზნესის კუთხით და ერთი პიროვნული განვითარების მხრივ. ბევრ ადამიანს დავეხმარე, რომ უკეთ მოეწყოთ ცხოვრება და ეწარმოებინათ ბიზნესი. სლაიდზე ხედავთ თქვენ ჩემს ძირითად პროფესიებს და ბიზნეს საქმიანობას. ასე რომ, ვინც მიცნობს, ხომ კარგი და ვინც დღეს პირველად მისმენს, კეთილი იყოს ჩვენი გაცნობა. დღეს მე გესაუბრებით SkyWay-ს სიმებიანი ინოვაციური ეკოლოგიური ტექნოლოგიის შესახებ. მოკლედ აღწერ, რა გზა განვლო კომპანიამ დაარსებიდან დღემდე. გაგაცნობთ მის უპირატესობებს ყველა დღევანდელ არსებულ ტრანსპორტთან შედარებით. გესაუბრებით, რა სარგებელს მიიღებთ, თუ კი ხარს აუჭერთ და ინვესტიციას გააკეთებთ ამ ტექნოლოგიაში და ბოლოს გავაკეთებ შეთავაზებებს, რითაც ეს ტექნოლოგია მიდის ყოველ ადამიანამდე, განორჩევლად ეროვნებისა, მოქალაქეობისა, საცხოვრებელი ადგილისა, კანისა, ფერისა, აღსარებლობისა და რაც თავარია განორჩევლად ფინანსური შესაძლებლობებისა. თუ რატომ გავუსვი ხაზი ფინანსურ შესაძლებლობებს, ამას მოგვიანებით გეტყვით. სიმებიანი ტექნოლოგიის განვითარების პროექტს დღეს მხარს უჭერს 200-ზე მეტი ქვეყნის 900 მილიონზე მეტი ინვესტორი და უნდა ითქვას, რომ მათი რიცხვი დღითიდღე იზრდება. SkyWay-ს ინოვაციურ ეკოლოგიური სიმებიანი ტრანსპორტი მიწისზედა მაღალი სიმტკიცის მქონე რელსებზე გადაადგილდება. ეს არის კომფორტული, ვიზუალურად ლამაზი, ტექნოლოგიურად უმაღლეს დონეზე დამუშავებული, ძღოლის გარეშე სენსორებით მართვადი ჭკვიანი ეკოლოგიური ტრანსპორტი. ხშირად, სანამ კარგად გაეცნობიან ხოლმე, სვავენ ასეთ კითხვას. რატომ და რის ხარჯზეა იგი ეკოლოგიური? რა უპირატესობა აქვს მას თანამედროვე პირველი დონის ტრანსპორტთან, აი იმ ტრანსპორტთან შედარებით, რომელსაც ჩვენ ყოველდღიურად ვეხებით, ჯდებით, სარგებლობთ და რომელიც ასე თითქმის გეომეტრიული პროგრესით ნომრავლდა დღეს მთელი მსოფლიოს მასშტაბით. ახლა მე განვარტავ ამ უპირატესობებს. SkyWay-ს ტრანსპორტს არ აქვს შიდაწვის ძრავა და არ იყენებს წიაღისეულ საწვავს. არც ბენზინს, არც დიზელს, არც გაზს. მას აქვს აკუმულირებადი სისტემები, თავისი აკუმულირებადი სისტემები, რომელიც დღის სინათლეს, სანამ მზის ენერგიას გარდაქმნის ელექტროენერგია და აი თავისსავე წარმოებული ენერგიის საშუალებით გადაადგილდება. სწორედ ამის გამო SkyWay-ს ტრანსპორტს არ აქვს მავნე გამონაბოლქვი, არაბინძურებს გარემოს, ატმოსფეროს ეკოლოგიას და რაც მთავარია, ჯანმრთელობისთვის ხელსაყრელ პირობებს ქმნის ადამიანისა და დედამიწაზე არსებული ფლორა, ფაუნის და ეკოსისტემების განვითარებისთვის. ესაა თანამედროვე პირველი დონის ტრანსპორტი. მე ახლა გაჩვენოთ პირველი დონის ტრანსპორტსაც, მაგრამ ჯერ მინდა აი ამ საის მივაქციოთ ყურადღება. ხედავთ, აქ ნაჩვენებია, რომ დედამიწაზე ტრანსპორტის 91%, ანუ 91% ტრანსპორტისა ზუსტად მოიხმარს წიაღისეულ საწვავს, გაზს, დიზელს, ბენზინს, ასევე არსებობს ჯერ კიდევ ქვანახშირის მიერ ქვანახშირის მოხმარების საშუალებები და ტექნოლოგიები. მაგრამ განსაკუთრებით პირველი დონის ტრანსპორტს აქვს დიდი დილემა შექმნილი დღეს. აი ესაა თანამედროვე პირველი დონის ტრანსპორტი. აი დღევანდელი პირველი დონის ტრანსპორტის შედეგიც. გადაჭედილი გზები და მაგისტრალები, დიდი ქალაქის ქუჩები და პატარა
დასახლებები. Და რა თქმა უნდა, აქვე უნდა გამოვყოთ საპორტო ზონებიც, სადაც კვირაობით და თვეობით ელოდებიან გემები გადმოტვირთვას და დატვირთვას. რა თქმა უნდა, ფუჩეთი კარგება უამრავი დრო, ხელი ეშლება ბიზნესებს, ამავე დროს ზარალდება მოსახლეობაც, აი ამის შედეგად, რომ ბიზნესები აი ასეთ რთულ მდგომარეობაში ვარდება. აი, მეგობრებო, ასე გამოიყურება საცობები, რომლებიც იქნება პირველ დონეზე, ანუ დედამიწის ზედაპირზე მოძრავი მანქანების სიმრავლით. ხედავთ, აი აქ 96 კილომეტრზე გაჭიმული საცობი. და ეს საცობი გრძელდებოდა 11 დღეღამის განმავლობაში. ახლა უბრალოდ წარმოვიდგინოთ 11 დღის დღე და ღამის განმავლობაში ქუჩაში დარჩენილი 100,000-ობით ადამიანი და 10,000-ობით მანქანა, უფრო მეტიც. რა თქმა უნდა, დიდ ქალაქებთან ერთად არც ჩვენი საქართველოს დედაქალაქია გამონაკლისი. მართალია, ამ მასშტაბით არა, მაგრამ თბილისიც ხშირად არის ასეთი მდგომარეობა. აი ეს სლაიდი, ამ ფოტოზე თბილისის საცობია ნაჩვენები. ხშირად არის ასეთი მდგომარეობა, როცა გაჩერებული ხარ საცობში, როცა გეჩქარება, სადღაც გაგვიანდება, წინ ვერ მიდიხარ, გუგუნებს ასობით და მეტიც ავტომანქანის შიდა წესრალა. გამოიყოფა მავნე ქიმიური ნივთიერებები, გაზები და მეტალები. როცა საათობით სუნთქავდა იწამლები, გაღიზიანებული და ნერვიული ხდები. ერთი სიტყვით, იმყოფები ძალიან არახელ საყრელ პირობებში. მე მგონი, კარგადაა ნაცნობი ეს თქვენთვის, აი ასეთი მდგომარეობა. ახლა ეს სლაიდიც ნახოთ. აქ ჩანს, თუ რა დაბინძურებულ ჰაერს სუნთქავენ ადამიანები. ასეთ გარემოში მუტაციას განიცდიან, ან ხშირ შემთხვევებში ნადგურდებიან, იღუპებიან ცხოველები, ფრინველები, მცენარეები. რა თქმა უნდა, ამასთან ერთად იცვლება კლიმატი. იმატებს ტემპერატურა, დნება ჩრდილოეთ პოლუსის გამყინვარების საფარი. ამის შედეგად მატულობს ზღვის დონე. და ხმელეთის გარკვეულ ფართობებს ჩაძირვით ემუქრება. ამასთან ერთად, ყოველ ამ უბედურებასთან ერთად, კიდევ იცვლება ნიადაგის სტრუქტურა. ჩქარდება ნახევრად გაუდაბნოების და ნიადაგების გაუდაბნოების პროცესები. სულ უფრო და უფრო ხშირია გვალვა სასოფლო სამეურნეო სავარგულებში. ნიკლებს მოსახლეობა. საფრთხე ემუქრება მოსახლეობის სურსათით უზრუნველყოფას. რა თქმა უნდა, მოსავლიანობა იკლებს და საფრთხე ემუქრება მოსახლეობის სურსათით უზრუნველყოფას. მე შემიძლია საკუთარი გამოცდილებით და დაკვირვებით მოგიყვანოთ მაგალითი. მაგალითისთვის, ჩემს რაიონში, დედოფლის წყაროში, არის პურის ბეღლად წოდებული შირაქის უზარმაზარი ველი. ბოლო წლებში შირაქშიც, ისევე როგორც, რა თქმა უნდა, მთელ მსოფლიოში, ასეთი დათმონვარების შედეგად იცვლება ნიადაგის სტრუქტურა. მიდის ნახევრად გაუდაბნოების პროცესი. შარშან და შარშანწინ ძლიერი გვალვების გამო ფერმერებმა დაკარგეს მოსავლის თითქმის 70%-ზე მეტი. ანუ ვერ მიიღეს ნაკვეთის დამუშავებისთვის გაღებული ხარჯებიც კი, მოგებაზე ხომ საერთოდ ზედმეტია ლაპარაკი. მოსახლეობის 80-90% რაიონში, ჩემს რაიონში აქვს ბანკის ვალი. ბევრმა ვერ მოახერხა გასულ შემოდგომაზე მოეხნა და დაეთესა მიწა. ეს რაც მე ვიცი და რასაც ჩემი თვალით ხედავ, რა თქმა უნდა, სხვა რაიონებსაც ექნება და სხვა ხალხსაც ექნება საქართველოში ანალოგიური სიძნელეები. ზოგადად ეს არ არის ლოკალური საკითხი. ეს არ ხდება მარტო საქართველოში. ეს, რა თქმა უნდა, არის გლობალური პრობლემა მთლიანად მსოფლიოში. აი გაეროს ასეთი დასკვნა აქვს დადებული. კლიმატის ცვლილება სერიოზულ გავლენას ახდენს ადამიანის ჯანმრთელობაზე. ტემპერატურის მატება, წყალდიდობა და ექსტრემალური ნალექი გავლენას ახდენს მილიონობით ადამიანის სიცოცხლეზე. რა თქმა უნდა, ეს კლიმატის ცვლილება იწვევს ჰუმანიტარულ კატასტროფებს. ართმევს ადამიანებს თავს შესაფარს და საარსებო წყაროს.
და აგრეთვე იწევს იძულებით მიგრაციასა და ასეულ ათასობით ადამიანის მიგრაციას და გადაადგილებას. მეგობრებო, როცა არსებობს რაღაც დიდი, უსაზღვრო დიდი პრობლემა, იწყება მისი გადაჭრის გზების ძიებაც. ეს არის განვითარების მარტივი ფორმულა. და მართლაც გამოჩნდა კაცი, აკადემიკოსი, ინჟინერ-კონსტრუქტორი, გამომგონებელი ანატოლი იუნიცკი, რომელმაც საფუძველი ჩაუყარა სრულიად ახალ სატრანსპორტო ერას. SkyWay-ს სიმებიან ინოვაციურ ეკოლოგიურ ტექნოლოგიას და 2014 წელს დააფუძნა კომპანია ინგლისის იურისდიქციაში. დაიწყო ტექნოლოგიის განვითარების პროცესი, რასაც ხელი შეუწყო, რა თქმა უნდა, краудфандингმა, ანუ სახალხო დაფინანსებამ. მინსკის მახლობლად, პატარა ქალაქ მარინა გორკაში აშენდა ეკოტექნოპარკი, რომლის ძირითადი ფუნქცია გახდა SkyWay-ს ყველა სახეობის, ყველა ახალი სახეობის ტრანსპორტის გამოცდა, ტესტირება და სერტიფიცირება. ეს მისია მარინა გორკას ეკოტექნოპარკმა შეასრულა წარმატებით. აქ მე მაქვს მომარჯვებული ეკოტექნოპარკის სხვა სლაიდებიც. ნახეთ, ვიზუალურად როგორ ლამაზია SkyWay-ს ტრანსპორტი, როგორ გზებზე გადაადგილდება, აწეულია მეორე დონეზე. ის, რა თქმა უნდა, აცილებულია მიწას, თანამედროვე პირველი დონის ტრანსპორტს, მას არ ეხება საცობები, ის საცობების გარეშე გადაადგილდება და აი ასეთი ვიზუალით, აი ასეთ სხვადასხვა სახის რელსებზე მოძრაობს ის. პარალელურად 2018 წლიდან ეკოტექნოპარკის მშენებლობის და აი აქ ტრანსპორტის სხვადასხვა სახეობების გამოცდის პარალელურად დაიწყო 2018 წელს არაბთა გაერთიანებულ ემირატებში, კერძოდ შარჟაში, SkyWay-ს ინოვაციური ცენტრის მშენებლობა. ხოლო დუბაიში რამდენიმე კილომეტრიანი რეალური ტრასის მშენებლობა, რომელშიც რეალურ დროსა და რეალურ სივრცეში იმგზავრებენ რეალური ადამიანები. ეს საქმეც პანდემიის მიუხედავად წარმატებით დაგვირგვინდა. გასული წლის შემოდგომიდან იქ დაიწყო ექსპო 2020 და ამან კიდევ უფრო მაღალ საფეხურზე აიყვანა ჩვენი ტრანსპორტის ცნობადობა, მისი პოპულარულობა და განვითარება. აქ მოხდა ბევრი მოლაპარაკება, ხელი მოაწერა SkyWay-ს ტრასების რამდენიმე პროექტს. აი ასე გამოიყურება დღეს შარჟაში და დუბაიში განვითარებული ჩვენი პროექტის ცნობადობა. SkyWay-ს ინოვაციური ცენტრი არაბეთის გაერთიანებულ ემირატებში, შარჟაში გახდა უმნიშვნელოვანესი ავანპოსტი ამ ეკოლოგიური ტრანსპორტის განვითარებისთვის, არა მარტო ახლო აღმოსავლეთში, არამედ სხვა მსოფლიოშიც, მთელ მსოფლიოშიც, სხვა ქვეყნებშიც. ბატონი ანატოლი იუნიცკი მუშაობს სხვა გლობალურ პროექტებზეც. აი აქ მე მაქვს მოყვანილი სლაიდი, სადაც ლაპარაკია იმაზე, რომ უდიდესი ინოვაცია იქნება ეკოსახლების მშენებლობა, ნაყოფიერი გრუნტების შექმნა და მათი გამოყენება და ამ ნაყოფიერ გრუნტებზე ეკოლოგიურად სუფთა კვების პროდუქტების და მოსავლის მოყვანა და ყველაზე მთავარი ხაზოვანი ქალაქების განლაგება. ხაზოვანი ქალაქები არის ახალი სიტყვა მსოფლიოს ურბანულ განვითარებაში და ეს კიდევ უფრო შეუწყობს ხელს ეკოლოგიის გაჯანსაღებას მთელს პლანეტაზე. უფრო მეტიც, ხაზოვანი ქალაქები გააერთიანებს მთლიანად SkyWay-ს ტრანსპორტს, ეკოგრუნტებს, ეკოსახლებს და მათ სიკეთეს და ეს იქნება უდიდესი მიღწევა და
უდიდესი გამარჯვება. აი მეგობრებო, აქ არის ხაზოვანი ქალაქების სლაიდზე ნაჩვენებია ხაზოვანი ქალაქის განლაგების ტიპი. ხედავთ, რა ლამაზი განლაგებაა. აქ უნდა აღინიშნოს, რომ SkyWay-ს გზას, SkyWay-ს ტრასას მიყობა ხაზოვნად განაშენიანება. სახლები, შენობები, ბაღები, ბაღბოსტნები და ქუჩები. ანუ ეს იქნება ხაზოვანი ქალაქი, რომელიც მიყობა და რომელიც გვერდით შენდება SkyWay-ს ტრანსპორტის გზების გასწრებ. და რატომ არის ეს ხაზოვანი ქალაქები და რატომ არის მნიშვნელოვანი აქ აი ასეთი განაშენიანება? აქ სხვა ტრანსპორტი არ ივლის, მეგობრებო. აქ არანაირად არ იქნება დაშვებული ჩვეულებრივი პირველი დონის ტრანსპორტი, რომელსაც აქვს შიდაწვის ძრავები, რომელსაც აქვს მავნე გამონაბოლქვი და რომლებიც უარყოფითად მოქმედებს ეკოლოგიასა და ბუნებაზე და გარემოზე. აქ მხოლოდ იქნება ეკოლოგიური ტრანსპორტი. ხალხი იმგზავრებს მხოლოდ ეკოლოგიური ტრანსპორტით. ნიადაგი, წყალი, ჰაერი იქნება ეკოლოგიურად სუფთა. ამ ნიადაგში მოყვანილი კვების პროდუქტები, რა თქმა უნდა, იქნება ეკოლოგიურად სუფთა. ჰაერი იქნება ჯანსაღი და აქ მცხოვრები ადამიანი იქნება თავად ჯანსაღი და მას არ დაემუქრება ჰაერის, ნიადაგის და წყლის დაბინძურებისგან მიყენებული დაავადებები. კარგია, ეს ყველაფერი ძალიან კარგია. კარგია ისიც, რომ ეს ტექნოლოგია მოგცემს საშუალებას, რომ თავი ავარიდოთ ყველა პრობლემას, რასაც ქმნის თანამედროვე პირველი დონის ტრანსპორტი. ის ბევრ შიდაწესრავიან ტრანსპორტს ჩაანაცვლებს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში და ჩვენი პლანეტის ეკოლოგიას, გარემოს და ატმოსფეროს ხელშეუწყობს ინდონეზი აღდგენაში, რომელიცაც უზრუნველყოფილი იქნება ჯანმრთელი ცხოვრების წესის დამკვიდრება. მოხდება ჰაერის, ნიადაგის, ასევე წყლის დაბინძურებისგან გამოწვეული დაავადებების შემცირება. გაიზრდება ადამიანის სიცოცხლის ხანგრძლივობა. მე მინდა ახლა ძალიან მნიშვნელოვანი სლაიდი გაჩვენოთ. ამ სლაიდზე არის ნაჩვენები გრაფიკები იმასთან დაკავშირებით, თუ რა უპირატესობები გააჩნია SkyWay-ს ტრანსპორტს ყველა სხვა დანარჩენ ტრანსპორტთან შედარებით. ეს იქნება ჩვეულებრივ შიდაწესრავაზე მოძრავი ტრანსპორტი, მონორელსებზე მოძრავი ტრანსპორტი, ჰაერში საჰაერო ტრანსპორტი თუ მაგალითად მაგნიტურ რელსებზე მოძრავი ტრანსპორტი. ნახეთ, თავიდანვე თანხდებით, რომ მწვანე ფერი არის SkyWay-ს ტრანსპორტის ფერი, ანუ მაჩვენებელი, მწვანე მაჩვენებელი, ეს არის გრაფიკზე SkyWay-ს ტრანსპორტის მაჩვენებელი. ყველა სხვა დანარჩენი ტრანსპორტი თავისივე დასახელებით მოცემულია ლურჯ ფერში. ნახეთ რა ხდება. მიუყვეთ მარცხნიდან მარჯვნივ, ნახეთ, კაპიტალური ხარჯები, კაპიტალურ ხარჯებს რაც შეეხება, აქ ნაჩვენებია, რომ SkyWay-ს ტრანსპორტის მშენებლობა, მისი ტრასების მშენებლობა და მისი თვითონ მოძრავი ერთეულების მშენებლობა და მათი გამოყენება არის ბევრად, 10-ჯერ, 12-ჯერ, 15-ჯერ უფრო იაფი. და მიწისქვეშა ტრანსპორტთან შედარებით კიდე 25-ჯერ იაფია SkyWay-ს ტრანსპორტის მშენებლობა. რატომ იცით? ეს იმიტომ, რომ SkyWay-ს ტრანსპორტის გზის მშენებლობა საერთოდ არ ჭირდება მიწის სამუშაოები, მისი მოგრუნტვა, მისი მოსწორება, მისი შემდეგ მოასფალტება, მობეტონება, მასზე რელსების დაგება. მხოლოდ და მხოლოდ აქ ხდება ბიჯების ჩამოტაჟება და ამ ბიჯებზე ხდება SkyWay-ს რელსების გადაჭიმვა და ამაზე მოძრაობს SkyWay-ს ტრანსპორტი. აი ამიტომაც კაპიტალური დანახარჯების ხოლმე ეს ბევრად მომგებიანია ჩვენი ტრანსპორტის მშენებლობა. შემდეგი გრაფიკი, საექსპლუატაციო ხარჯები. კარგით,
ავაშენეთ ტრანსპორტის გზა, მოიყვანეთ ტრანსპორტის ერთეულები. ახლა უნდა გავარკვიოთ, რომ საექსპლუატაციო ხარჯებში როგორი მდგომარეობა გრაფიკულად. ხედავთ, რომ წვანე გრაფიკი აქაც ყველაზე პატარა, ანუ იმდენად ნაკლები კაპიტალური ხარჯები სჭირდება და იმდენად ნაკლები საექსპლუატაციო ხარჯები სჭირდება SkyWay-ს ტრანსპორტს, რომ აი თვალსაჩინო არის ეს ზუსტად, აი თვალსაჩინო თავის ნაჩვენები ამ გრაფიკზე. ჯერ ერთი SkyWay-ს ტრანსპორტს აქვს ძალიან დიდი გარანტია, 100 წლის გარანტია აქვს აი ამ SkyWay-ს ტრანსპორტს. არც 100 წელიწადში ერთხელ ხდება მისი კაპიტალურად შეკეთება და რამხელა ხარჯები, რამხელა რესურსები იქნება გამონთავისუფლებული, როდესაც აი ასეთი სახის ტრანსპორტთან გვაქვს საქმე. შემდეგ ენერგეტიკული ხარჯები. მე დასაწყისში ვთქვი, რომ ენერგეტიკულ ხარჯებთან დაკავშირებით ძალიან კარგი მდგომარეობა აქვს SkyWay-ს ტრანსპორტს. მას არ სჭირდება მეთქი, უკვე აღნიშნესევით, არანაირი საწვავი, რომელიც მოიპოვება მიწისციახიდან. არ სჭირდება დიზელი, ბენზინი, გაზი, ქვანახშირი, არც ელექტროსადგურების და თბოელექტროსადგურების და ატომური ელექტროსადგურების მიერ გამომუშავებული ენერგია. ის ამისგან ყველა ამ საწოვისგან თავისუფალია. ის თავის სამოძრაო ენერგიას და თავის საწოვს ელექტროენერგიის სახით თვითონ წარმოქმნის, თვითონ აკუმულირებას აკეთებს თავის აკუმულირებად სისტემებში და რამხელაზე იაფია და რამხელაზე ნაკლებია მისი ენერგეტიკული ხარჯები. ეს აქ გრაფიკსაც ჩანს. შემდეგი მაჩვენებელი, წვანე, დიდი, გრძელი და მაღალი მაჩვენებელი, ეს ზუსტად არის SkyWay-ს ტრანსპორტის ღირსება, რომ მას ერთი და იგივე დროში სხვა ტრანსპორტთან შედარებით შეუძლია გადაიყვანოს გაცილებით ბევრი მგზავრი და გადატვირთოს გაცილებით ბევრი ტვირთი, ვიდრე სხვა ტრანსპორტს. აი ამიტომ ეს არის მწვანე დიდი გრაფიკი, არის მისი გამტარ უნარიანობის მაჩვენებელი და ეს თვალსაჩინოა და ეს უკვე მიღებულია და დამტკიცებულიცა, რომ SkyWay-ს ტრანსპორტს ამაში ბადალი არ ყავს. თუ გავაგრძელებთ ასე ჩამოთვლას, შემდეგი არის დაბინძურების მაჩვენებელი. რა თქმა უნდა, SkyWay-ს ტრანსპორტი არაბინძურებს სამყაროს, დედამიწას, ლანდშაფტს, ატმოსფეროს, ეკოლოგიას. და შემდეგი გვახლავთ უსაფრთხოების მაჩვენებელი, ანუ ავარიულობის მაჩვენებელი. ავარიულობის მაჩვენებელშიც SkyWay-ს ყველაზე, ყველაზე, ყველაზე დაბალი გრაფიკული მაჩვენებელი აქვს და ესაა მისი ღირსება. მე მომწონს ეს სლაიდი და ამიტომაც ამ სლაიდს გაცილებით მეტი დრო დაუთმე, ვიდრე სხვა სლაიდებს, იმიტომ რომ აქ ყველანაირად ექვს სახეობაში კარგად ჩანს SkyWay-ს ოპერატესება ყველა სხვა დანარჩენ პირველი დონის ტრანსპორტთან შედარებით და ამიტომაც მას აქვს, ჩვენ ვამბობთ ხოლმე, რომ ამიტომაც SkyWay-ს ტრანსპორტს აქვს დიდი მომავალი, გაცილებით დიდი მომავალი, ვიდრე დღევანდელ პირველი დონის ტრანსპორტს. პირველი დონის ტრანსპორტმა მე ვიტყოდი და არ ამატო ჩემი აზრია, რა თქმა უნდა, ამოწურა თავისი შესაძლებლობები. იგი უკვე დილემად იქცა მსოფლიოსთვის და მოსახლეობისთვის. მეგობრებო, თუ ადრე ეს ტრანსპორტი, პირველი დონის ტრანსპორტი დადებით როლს თამაშობდა და გვეხმარებოდა ჩვენ ცხოვრებაში, ბიზნესში, საქმიანობაში, ახლა უკვე ხელის შემცლელადაც კი გვევლინება. იმდენად, რამდენადაც წარმოქმნის ძალიან დიდ პრობლემებს თავისი მრავალი რიცხოვნობის მხრივ, თავისი საწოვის მოხმარების მხრივ, თავისი ეს ძალიან დიდი პრობლემების მხრივ. მე მინდა დამატებით კიდევ თქვა, რომ ის ადამიანები, მეგობრებო,
ვინც მხარს დაუჭერენ SkyWay-ს ინოვაციურ ტექნოლოგიას, ინვესტირებას გააკეთებენ ჩვენს კომპანიაში და შეიძენენ აქციების პაკეტებს, რა თქმა უნდა, მიიღებენ სერიოზულ შემოსავლებს კომპანიის ბაზარზე გასვლის შემდეგ. აი ამ სლაიდზეც ნაჩვენებია, რომ დღეს თქვენ ჩვენ პრეზენტ კომპანიის აქციების პაკეტებს მიზერულ ფასად, ცენტების ფასად. ეს არის 2, 3, მაქსიმუმი 4 ცენტი და ბაზარზე გასვლისას ერთ ფაშად ვიღებთ 25-ჯერ, 30-ჯერ, 50-ჯერ და მეტჯერ მეტ თანხას, რაც ჩვენ გადავიხადეთ ჩვენს პაკეტებში. და როგორ მოხდება ეს? კომპანიის წესდებით კაფეოდ არის განსაზღვრული, რომ ბაზარზე გასვლისას ერთი აქცია აუცილებლად ეღირება $1. ახლა წარმოვიდგინოთ ასეთი უბრალო მათემატიკური გამოთვლა. თუკი დღეს თქვენ შეეძენთ $5,000 $65,000 აქციას, ბაზარზე გასვლისას თქვენი აქციების ღირებულება გახდება მინიმუმ $65,000. დიახ, მინიმუმ $65,000 და მეტიც. იმიტომ რომ როდესაც SkyWay-ს ტრანსპორტი და ეს კომპანია იქნება ბაზარზე, იქნება დიდი მოთხოვნილება ამ ტრანსპორტზე. რაც გაიზრდება მოთხოვნილება, რაც მეტი ტრასები აშენდება, რაც მეტი ერთეული SkyWay-ს ტრანსპორტისა გაივლის, რაც მეტად მოემსახურება ის ხალხს და ეს ადამიანები, ვინც იყენებენ SkyWay-ს ტრანსპორტს, რაც უფრო მიხვდებიან და რაც უფრო დაიჯერებენ მის საუკეთესო თვისებებს და უპირატესობებს, მით მეტი ტრასა და მით მეტი კერძო და სახელმწიფო პროექტები აშენდება, მით მეტი მოხმარების საშუალებები იქნება SkyWay-ს ტრანსპორტისა. ეს იქნება როგორც სამგზავრო, ისე სატვირთო შემადგენლობები და ასეთი გაძლიერებული მოთხოვნილების შედეგად გაიზრდება SkyWay-ს ერთი აქციის ღირებულება და ის უკვე იქნება არა $1, გახდება 10, 15, 20, 50, 100, შეიძლება 500 და 1000 და მეტი დოლარის ფასიც. აი რამხელა ფინანსურად, რამხელა წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება ეს ჩვენთვის, როდესაც SkyWay-ს ტრანსპორტი იქნება ბაზარზე, როდესაც გაიზრდება მოთხოვნადობა მასზე, როდესაც გაიზრდება SkyWay-ს აქციების ღირებულება და როდესაც ზოგადად შეიცვლება სამყარო დადებითისკენ, არა მარტო ამ ფინანსური კუთხით, არამედ იმ კუთხითაც, რომ იქნება უკეთესი გაცილებით უკეთესი სამყარო, ვიდრე დღეს არის, გაცილებით უკეთესი ეკოლოგია და გაცილებით უკეთესი გარემო, პირობები, ატმოსფერო, ჰაერი, ვიდრე დღეს არის და ეს იქნება კიდევ ერთი ჩვენი ძალიან დიდი მაქსიმუმი შემოსავლისა, რასაც ჩვენ მივიღებთ. შემოსავალს ჩვენ ვნახავთ ფინანსურადაც და შემოსავალს ვნახავთ ფინანსურის გარეთაც, იმიტომ რომ ეს იქნება ჩვენი ჯანმრთელობისთვის გადადგმული წინ გადადგმული ნაბიჯები და ეს იქნება ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი. რაც მე რაოდენობის აქციებს ვყიდულობთ SkyWay-ში, ანუ მაღალ დისკონტიან პაკეტებს ვყიდულობთ, რაღაც ყავდა უფრო გავამრავლებთ ჩვენს კაპიტალს. აქ შეიძლება ზოგიერთი თქვენგანი დაინტერესდეთ, რა არის დისკონტი. დისკონტი არის $1-ში შეძენილი აქციების რაოდენობა. როგორც წეღან თქვი, რაც მეტია დისკონტი, ანუ რაც მეტ აქციას ვიყიდეთ დღეს $1-ში, მით მეტი თანხა ეღირება ჩვენი აქციების პაკეტები მაშინ, როცა კომპანია იქნება უკვე ბაზარზე. და შემდეგ იმ სარგებლის გარდა, რაც უკვე გითხარით, აქციები მოგიტანს დივიდენდებს და განა ერთჯერად დივიდენდებს, არა მთელი ცხოვრების განმავლობაში ის იქნება თქვენთვის, ჩვენთვის ასეური შემოსავლის წყარო. აბა წარმოიდგინეთ, როდესაც დავიწყებთ ჩვენ დივიდენდების მიღებას, ჩვენ შეგვეძლება გავაგრძელოთ ჩვენი საქმიანობა, ჩვენი მუშაობა, სადაც ჩვენ გვინდა, ან ბოლოს და ბოლოს თუ არ გვინდა მუშაობა, აღარც ვიმუშავებთ ისე მძიმე სამუშაოებზე, როგორცაც დავუშვათ
დღეს მუშაობთ და ძალიან ხშირად დღევანდელი სამუშაოები, დღევანდელი სამსახურები ადამიანის მთლიან ენერგიას თან ქავს, თან თქავენ მთელი დღის განმავლობაში, დილიდან გვიან საღამომდე დაკავებულები არიან ადამიანების სამსახურით და არც თუ ისე ბევრ თანხას გამოიმუშავებენ. იმ დროს, როდესაც SkyWay-ს ტრანსპორტიდან მიღებული დივიდენდები გვექნება, აქციებიდან მიღებული დივიდენდები გვექნება, ჩვენ შეგვიძლია მოძებნოთ ჩვენი გემოვნების მიხედვით სამსახური. ანუ აქ უკვე აღარ იქნება ლაპარაკი იმაზე, რომ რაც შეიძლება მეტი თანხა გამოიმუშაოთ სამსახურში. სამსახური იქნება ჩვენთვის ჩვენი ჰობის დაკმაყოფილების ადგილი, რომ ვიურთიერთოთ ადამიანებთან, გავაკეთოთ სასარგებლო საქმე, ქონდეს კონტაქტები, ყავდეს კოლეგები და ქონდეს ის დამოკიდებულებები და ურთიერთობები, რაც ასე აუცილებელია ადამიანისთვის. ადამიანი ჩაკეტილ გარემოში ვერ ცხოვრობს, ვაკუუმში ვერ ცხოვრობს. მას უნდა ჰქონდეს და მას უნდა ყავდეს გარშემო თავისი ადამიანები, თავისი გარემოცვა. მან უნდა იურთიერთოს ადამიანებთან. აი, სამსახური იქნება შემდეგ ურთიერთობის საშუალება და არა მძიმე შრომა, რომელიც არც თუ ისე, როგორ ავთქვა, იშვიათია დღეს. ასევე მე მინდა დამატებით გითხრათ, რომ იმ სარგებლის გარდა და როგორც წეგან აღნიშნეთ, აქციები შეგიძლიათ დივიდენდების გარდა, შეგიძლია აქციები გადასცეთ მემკვიდრეებს, შეგიძლიათ გაყიდოთ, იყიდოთ, ასევე გააჩუქოთ, ჩადოთ SkyWay-ს ტრასების მშენებლობის კერძო პროექტებში. და როგორც ვიცით და როგორც ცნობილია, კერძო პროექტები უფრო მალე შენდება, მალე სრულდება, მალე მთავრდება ხოლმე და მერე მათი ექსპლუატაციიდან გექნება სისტემატიური შემოსავლები. საქართველოში 1500-ზე მეტ ადამიანს, არა, უფრო მეც, აქვს ინვესტიცია გაკეთებული, აქვს შეძენილი როგორც მცირე, ისე მაღალთანხიანი 100 და 150 000 დოლარიანი პაკეტები. თუ კი სურვილი გექნებათ, გააკეთოთ ინვესტირება ამ საუკუნის პროექტში, უნდა დაუკავშირდეთ თქვენს მომწევებს, უნდა დარეგისტრირდეთ უფასოდ, თქვენ გაგეხსნებათ პირადი კაბინეტი. პირად კაბინეტში არჩევთ თქვენთვის მისაღებ აქციების პაკეტს, გადაიხდით სრული გადახდით, ან შეგიძლიათ გააფორმოთ ხუთწლიანი განვადება და ნაწილ-ნაწილ დაფაროთ აქციების ღირებულება. აი მაშინ, როცა სრულად გადაიხდით პაკეტის თანხას, უკვე ამ აქციებს გაიფორმოთ საკუთრებაში და გამოიძახეთ საკუთრების დამადასტურებელ სერტიფიკატს. ამავე დროს ეს სერტიფიკატი რეგისტრირებული იქნება რეესტრში და ამით თქვენ გარანტირებული იქნებით მიიღოთ დივიდენდები, როცა კომპანია დაიწყებს ამ დივიდენდების გაცემას. აქ რთული არაფერი არ არის, ყველაფერში გაგარკვევენ მომწევები, შემდეგში უკვე თქვენი სპონსორები და თუ რაიმე გაურკვევლობა შეგხვდებათ ამ რომელიმე საკითხში, შეგიძლია მომწეროთ და პირადად დაგეხმარებით. ახლაც და პრეზენტაციის დასასრულსაც მე დავდებ ჩემ საკონტაქტო ელექტრონულ ფოსტას. აქ მომწერეთ კითხვები და თქვენი სურვილები. შეგიძლიათ ჩატშიც დაწეროთ ხოლმე, როცა ჩემი დაუშვათ პრეზენტაცია იქნება მინაპოლისის ვირტუალურ ოთახში. როგორც გითხარით, პირად კაბინეტში არის სხვადასხვა სახის პაკეტები, როგორც პრემიალური პაკეტების, საინვესტიციო პაკეტების შეთავაზება, ასევე რა თქმა უნდა სხვა სახის, აი ეს არის პრემიალური საინვესტიციო შემოთავაზებები. ახლა შევთავ სხვა სლაიდს, სადაც გვაქვს განვადებით შეთავაზებები. ეს განვადებით შეთავაზებები უკვე ხდება $500-დან და ზევით, მაგალითად 1000, 2000, 5000, 10000 და დოლარიანი და ასე შემდეგ. გახსოვთ, ზევით თქვი, რომ მოგვიანებით გეტყვით მათქი საინტერესო რამეს, ეს რა მქონდა მხედველობაში. ვამბობდი, რომ
ფინანსური შესაძლებლობების მიუხედავად, აქ შეგიძლიათ ნახოთ თქვენი ადგილი და მოსინჯოთ თქვენი ადგილი, ეს რას ნიშნავს? SkyWay-ს აქვს სოციალურად დაუცველი ფენებისთვისაც კი შემუშავებული ისეთი პაკეტები, რომ მათაც კი შეუძლიათ მცირე თანხით იყიდონ თავიანთი შემდგომი ცხოვრებისთვის, ცხოვრების გასაუმჯობესებლად პაკეტები. და ეს ძალიან შესანიშნავია, იმიტომ რომ SkyWay-ს კომპანია ყველა ადამიანს აძლევს საშუალებას იყიდოს მათი ფინანსური შესაბამისობის მქონე პაკეტი და დაელოდოს შემდეგში მოგებას და თავისი თანხის გამრავლებას. მეგობრებო, აქ მინდა კიდევ ერთი საკითხი თქვა და აღნიშნა. ნახეთ, 16 აპრილს არის ბატონ ანატოლი იუნესკის დაბადების დღე და არადგან ჩემი შემდეგი პრეზენტაცია დაგეგმილია მხოლოდ ორი კვირის შემდეგ, 28 აპრილს. ამიტომ ახლა მინდა მივულოცე მას და ვუსურვო ჯერთელობა, ბედნიერება თავისი შვილობილი პროექტის SkyWay-ს ინოვაციური ტრანსპორტის დიდი მომავალი და სწრაფი დანერგვა ჩვენს პლანეტაზე. ანატოლი იუნესკის იუბილესთან დაკავშირებით არის ხოლმე აქციები, სადაც შედარებით დიდი რაოდენობის წელს გთავაზობს კომპანია. შეიძლება ახლაც იყოს ეს წინადადებები მის დაბადების დღესთან და მის იუბილესთან დაკავშირებით. ასე რომ გირჩევთ იყოთ ყურადღებით, შეამოწმოთ პირადი კაბინეტები და მზად იყავით, რომ უფრო დიდი დისკონტის მქონე აქციების პაკეტები შეიძინოთ. მე კი ახლა მინდა რომ დაგემშვიდობოთ, მაგრამ სანამ დაგემშვიდობებით, მინდა განმარტო ასეთი რამ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი დასაწყისშიც და ჩემი პრეზენტაციის მიმდინარეობის დროსაც პირად ჩატებში წერდნენ, რომ პრობლემა ჰქონდათ ამ ვებინარზე შემოსვლის და ძალიან წუხდნენ ამაზე. შესაძლებელია ეს არის თვითონ მირაპოლისის ვირტუალური ოთახის პრობლემა, შეიძლება სხვა პრობლემა იყოს, მაგრამ არაუშავს, მე მაინც ჩავატარე მთელი ჩემი შესაძლებლობებით ეს პრეზენტაცია. დაწუნებული ვარ, მსურველები ამას ნახავენ და მოუსმენენ, როდესაც YouTube არხზე დაიდება. ახლა მინდა ეს პატარა განმარტება რუსულადაც გავაკეთო. Дорогие друзья, многие писали в приват-чате, что пытались зайти на презентацию, но они не смогли зайти. Наверное, это проблема входа у Мирополиса. Но всё-таки я всё-таки провела презентацию, потому что вы могли услышать и видеть эту презентацию в YouTube канале, когда вот этот запись будет там опубликована. Большое вам спасибо. Мы დღეს გემშვიდობებით მეგობრებო. მომავალ შეხვედრამდე. მადლობა ყურადღებისთვის. კარგად ვწანდებოდეთ. თუ გინდათ რაიმე შეკითხვის, ან დახმარება გჭირდებათ ჩემგან, შეგიძლიათ მომწეროთ, როგორც წევან აღნიშნე, აი ამ ელექტრონულ ფოსტაზე. უქმესი მადლობა დღევანდელი შეხვედრისთვის. კარგად.